დაიწყო ყველაფერი მე-20 საუკუნის დასაწყისშიც. Წმინდა ნინოს გიმნაზიის მოწაფემ ალექსანდრა ჩიქოვანმა გოგონებს ხელი მოკიდა და ქუთაისის ქუჩებში გაიყვანა გვირილებით ხელში. გოგონებმა ყვავილების გაყიდვა დაიწყეს. შემოსული თანხით კი ტუბერკულოზით დაავადებულ ადამიანებს ეხმარებოდნენ. Წმინდა ნინოს გიმნაზიის გოგონები ალექსანდრა ჩიქოვანის დაწყებულ ამ დიდ საქველმოქმედო ამბავს დღემდე აგრძელებენ. Ხოლო იმ განსხვავებით რომ დღეს ქუთაისის ქუჩებში გიმნაზიელები გვირილებს კი აღარ ყიდიან, არამედ ჩუქნიან. Ბავშვობიდან მოყოლებული, როდესაც უფროს კლასებს მოყურებდი, საკმაოდ დიდი სიამაყით ვიფსებოდი მათით და მინდოდა, როდესაც მეც მათი ასაკის ვიქნებოდი, დღევანდელი დღის მონაწილე გამხდარიყავი. Თეთრი გვირილის დღის იდეა პირველად სკანდინავიის ქვეყნებში გაჩნდა. 1908 წელს ის შვედეთში აღინიშნა, შემდეგ რამდენიმე ევროპულ ქალაქში და ქუთაისში. Tuberculozis დაავადება მაშინ მომაკვდინებელი იყო. Ამ და მსგავსი სპეციალური კამპანიის დამსახურებით ის დღეს განკურნებადი დაავადებაა. Ევროპის ქალაქებში აღარ, მაგრამ ქუთაისში ევროპიდან წამოსულ იდეებს არ ღალატობენ. განსაკუთრებით ბავშვებისთვის აღმოჩნდა ალექსანდრა ჩიქოვანი ინსპირაციის წყარო. Მე მინდა რომ ჩემი ხელნაკეთები გავყიდო, რადგან ქმეოქმენებისთვის გამოვიყენო და გაჭირვებულებს დავეხმარო. Ასევე შემოსავალი მინდა ჩემი მქონდეს და მაგიტო დავიწყე ჩემი საქმიანობას. Გვირილობისთვის თუ ქუთაის ქალაქელობისთვის ამ ქალაქში სამზადისი რამდენიმე დღით ადრე იწყება. Უკვე 2 მაის დილის 8 საათზე კი ქალაქში სეირნობისას დაახლოებით ისეთი შეგრძნება გექნებათ, როგორიც წინა საახალწლოდ გვაქვს ხოლმე ოჯახებში. ზოგი გვირილების კუთხეს აწყობს, ზოგიც წიგნების თუ ხელნაკეთი ნივთების. Ქალაქის ცენტრალურ მოედანზე, პარკში და ფალიაშვილის ქუჩაზე ცირამეწარმეებმა საკუთარი შექმნილი ნივთები თუ პროდუქტები გააცნეს ქუთაისელებს. Ყვავს ნატურალური პური, რომელიც არის დამზადებული საირმის წყლებზე. Ყვავს არჩევანი, საფერაო, ის 14 ცეხვილის პური, ბაგიტის პურები, აჯიკის პურები და წარმოვადგენთ კურორტ საირმეს. Sportis მოყვარულებს საშუალება ჰქონდათ სპორტის სხვადასხვა სახეობების შეჯიბრებისთვის ეგულ შემატკივრად ან თავად მიიღოთ მონაწილეობა. Ქუთაის ქალაქობაზე იმასაც კი ისწავლით, როგორ აღმოუჩინოთ ადამიანს პირველადი დახმარება. Ქუთაისში მოქმედმა უნივერსიტეტებმა სპეციალურად ამ დღეს ცენტრალურ პარკში სტენდები მოაწყვეს და ადამიანებს ელემენტარული სამედიცინო გამოცდილება მთელი მონდომებით გაუზიარეს. Დაახლოებით წარმოდგენას უქმნით უმეტესად, როგორც გითხარით, სკოლის მოსწავლეებისთვის არის ეს გათვლილი, ინტერესდებიან ბავშვები, რადგან რომ არამხოლოდ სკოლის მოსწავლეები ეს ისეთი რაღაცა პირველად დახმარება საჭიროებს ყველა ადამიანი მინიმუმ ელემენტარულ დონეზე რომ იცოდეთ, რადგან შეიძლება თითოეულ ადამიანის მინიმუმ ცოდნაც ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინოს. ცნობილი თეთრი ხიდის მიმდებარედ ვერიკო ანჯაფარიძის სკვერში ქუთაისელებისთვის და არამარტო მათთვის კონცერტი მოეწყო. ქუთაისელებისთვის ეს დღე იმდენად მასშტაბური და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენთან საუბარში ზოგიერთმა მათგანმა წუხილი გამოთქვა, რომ ის უკმე დღედ არ გამოცხადდა. ქუთაისი აი დავესესხები ავტორებს და გემრიელი ქალაქია, სიმღერაში ძალიან ჩანს და რა ვიცი, ძალიან ასე რომ ვთქვათ ეროვნული პირველ რიგში, ძალიან სტუმართმოყვარე, თბილი და რა ვიცი, გვიყვარს ერთმანეთი. დღეს ახალ ყოველას ეთყობა ეს, რომ ყველა ღიმილიანი სახით ხვდება ერთმანეთს და ყოველას გვიხარია ამ დღის გათენება. Თავარ მოედანზე ცხენით ჯირითიც უჩვეულო მოვლენაა, მაგრამ 2 მაის ქუთაისში არაფერია ისე, როგორც წელიწადის სხვა დღეებში, იმიტომ რომ ეს დღე განსაკუთრებულია და ისეთივე ძველი, როგორც მაგალითად ეს ავტომობილებია. წელს პირველად გვირილობის ფარგლებში ქალაქში ვინტაჟური ავტომობილების გამოფენა მოეწყო. ქუთაისში ამ დღეს ძალიან ბევრ უცხოელს შეხვდებით. თითქმის ყველა მგვითხრა, რომ ასეთი ენერგეტიკის ქალაქი ცოტა არსებობს. ჩვენ საფრანგეთიდან ვართ საქართველოში ჩამოსულები, ამ შესანიშნავ დღეს ქუთაისში აღმოჩნდით. საოცარი დღესასწაული ქალაქი და ხალხია. გვირილობის დღესასწაულის ფარგლებში ქუთაისში თბილისის სამხატვრო აკადემიის სტუდენტებსაც უმასპინძლეს, რომლებმაც ქალაქის ერთ-ერთი მიწისქვეშა გადასასვლელი მოხატეს. იდეის ავტორი დიმიტრი ალავიძია. მთავარი იდეა კიდე ის არის, რომ ამ ხელების კაცმაშვილმა არ იცის, რომელი ხელი რას გააკეთებს სხვა და ვინ იქნება. და ისინი ყველანი ამუბნის შვილები არიან, ან კიდე ამუბნის შვილების მეგობრები. და ამათი ხელებია აქ რა და შესაბამისად ჩვენ ყველა ბავშვი, მე მინდა რომ ყველა ბავშვი ხვალ იყოს ბედნიერი და წარმატებული.
საღამოს კი ქუთაისელებისთვის თბილისის სიმფონიურმა ორკესტრმა გამართა კონცერტი ვახტანგ გახიძის რეჟისორობით, რომელიც ამ დღისთვის განსაკუთრებულად ემზადებოდა. Აქ ისეთი მსმენელია, რომ თუ მოწონთ, მაქსიმალურად გამოხატავენ თავიანთ კმაყოფილებას. Pandemiis შემდეგ gare aktivobebis kutkhit ase mashtaburat gvirilobat tsels pirvalod aginishna. Uomravi damtvalierebeli stumrobda dges chvens khalaks, mat shoris utskhoelebi, sakartvelos svadesvo kutkhis mokhalakheebi da zalyan shtambechdavi da mravalperovani ghonisiebebit iqo tslemadeli Kutais khalakoba gamorcheuli. Dges bolos ki Kutaiselebistvis mtavar moedanze Tbilisis Big Bandis gala kontserti gaimarta.